დღეს მყავს სტუმარი საქართველოსთვის სამაყო ადამიანი, ძალიან ცნობილი რაგბისტი, ასევე პარლამენტარი, მოკლედ ექიმი, მეწარმე რომ ლიდერი, ასე ვიტყოდი, და უბრალოდ ძალიან კარგი ადამიანი დავით კაჭარავა, რომელიც ასევე ჩვენი მეგობრის ქეთი ხატიაშვილის უკვე მეუღლეა და აი მოვიდა კაჭი დღეს ჩვენთან სტუმრად. მე ძალიან მიხარია მაყოფილი ხარ წარდგენით. ეს წარდგენა მქონდა რომ. მე მიხარია ყოველთვის, როდესაც სპორტსმენები მოდიან ხოლმე სტუმრად. ეს რაღაც მე მგონი განსაკუთრებული мотиваცია არის ახალგაზრდებისთვის და ბევრი ადამიანისთვის, რომელსაც სჭირდება мотиваცია სპორტისთვის. როგორ ხარ კაჭი? ძალიან კარგად ფათაშორის დილიდან დატვირთული ვარჯიში, საქმეები, თან შენთან სტუდიაში ეს კარგადაცემაში კიდე უფრო მიხალისებს დღეს. ძალიან კარგი. მოდი ნელ-ნელა გადავიდეთ ახლა კითხვებზე იმისათვის, რომ დრო არ დავკარგოთ, იმიტომ რომ ვერ წარმოგიდგენიათ როგორი საინტერესო პასუხები გვაქვს კითხვებისთვის. კი. პირველი ტრადიციულად და სტანდარტულად დაახასიათე შენი თავი ერთი სიტყვით ჰეშტეგით. Ну, албат ერთი სიტყვი თუ დავახასიათებ რაგბი ჯორჯია, იმიტომ რომ ну, ყველაზე მეტად ალბათ ასოცირება ჩემი და დავით კაჭარავაძე ხდება რაგბთან, ქართულ რაგბთან. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ რომ ამ ერთი სიტყვით ჰეშტეგით რაგბი ჯორჯია ყველაზე ახლოს არის ჩემთან. თან რაღაცა ახალდამთავრებული გაქვს ხო კარიერა? როდის დაამთავრე? ორი წელი გადის უკვე სხვათაშორის, ხალხს გონია რომ ახალი, მაგრამ ორი წელი უკვე აღარ არის ისეთი ახალი. Ну, ჩვენ გვახსოვ ხარ, ჩვენთვის შენ კლავ მოედანზე დარბიხარ. და შესაბამისად, ალბათ რა არის ორი წელი, ფიქრობ, არ არის დიდი დრო, მაგრამ სპორტსმენისთვის, რომელიც მთელი ცხოვრება სპორტში არის ჩაბმული, იმისთვის ალბათ ცოტა რთულია. ხო, იმიტომ რომ ნუ ერთი კვირა და 10 დღეს ვარჯიშების გაცდენა ძალიან ბევრს ნიშნავს და ხა ორი წელი რომ მოედანზე აღარ გავსულა, როგორ ჩემთვის მთელი საუკუნე ასე რა ვთქვით. კაჭი, შემდეგი კითხვა სტანდარტულად ბოდიში ესე რაღაც ფამილიარულად წამომცდა ერთი ორჯერ საუბარში ხსენება კაჭი თქო დავით. კაჭი დამიზახ შეიძლება. ესე თქვია ხო? მაინც რა გიწევდა სპორტსმენებს ყოველთვის უფრო მოსწონთ და უყვართ ესე თავიანთი მეტსახელები ხოლმე. ლუკი, რომელიც ბოლო დროს ყველაზე ძალიან მოგეწონა. ანუ ბოლო პერიოდში ჩემი ახალი სამსახურიდან გამომდინარე, ხშირად მიწევს კლასიკური ტანსაცმელის დარება, აქედან გამომდინარე, სხვადასხვა თავი ძალიან კარგად ვიგრძენი ამ კლასიკურ ტანსაცმელში. ხო, ეს მაინტერესებდა. ხო და გარდა იმისა, რომ ვიზუალურადაც მომწონს, მოხერხებულიც არის ჩემთვის და ნუ ძალიან ბევრი დროს ვატარებ ამ ახალ კლასიკურ კოსტუმში, ასე რომ ვთქვა. და ადრე თუ გეცვა ხოლმე? ადრე ძალიან იშვიათად ამ ბანკეტზე ვიცმევდით, ან რაღაც პორტილი უნდა ყოფილიყო, სადაც ნუ ამ ესეთ წვეულებებზეც იშვიათად გვიწევდა სპორტიდან გამომდინარე ყოფნა, ამიტომ ნუ წელიწადში შეიძლება ერთხელ ჩამეცვა, ან ორჯერ მაქსიმუმთან. ნუ ახლა გადის კვირები, რომ შეიძლება 5 დღე მეცვას ან 6 დღე. სპორტსმენებს უჭირთ ხოლმე აი რაღაცა სტილის შეცვლა, მithmetes ესეთ კლასიკურზე გადმოსვლა. შენ შენობრად მოიგე. სხვათაშორის ახლა რაგბი არ ვიცი, მაგრამ ფეხბურთზე ყოველთვის ვაკვირდები, მწვრთნელი ყოველთვის არის პიჯაკით და ძალიან ეთიკეტია. რა რაგბი შეიძლება შეიცვალა ეს სპორტის მიდგომებიც, ძალიან პროფესიონალური გახდა, მწვრთნელებიც უკვე სპანაერ სამოს იცმევენ, მოდა შეიცვალა ასე ვთქვა სპორტსმენებისთვისაც და მწვრთნელებისთვისაც და ასე შემდეგ. მე მგონი სპორტის მოდაზე უნდა გავაკეთო ერთი გადაცემა. კაჭი, ესეთი კარგი ბიძგი მომცა ამისა, რომ აი მოდა შეიცვალა. ჩამაწოდა. კაჭი, ვინ არის შენთვის სტილის სიმბოლო? საინტერესოა. ნუ, სხვათაშორის, ნუ ახლა ესეთი რაღაც სიმბოლოები არ მყავს ყოველში, მაგრამ ხო, ნუ დავფიქრდე და გამოვიტანო რაღაც დასკვნა, ალბათ აი ახაც სპორტის და კლასიკური შეხამება უფრო მეტად მიმიზიდავს, ეს არის ჯეისონ სტენთემი და უილ სმიტი, ორივე რაღაც ჯანსაღი ცხოვრების სტილით სპორტსმენები არიან, თან კლასიკურადაც იცმევენ და ხა სპორტულ აღნაგობაზე ხშირად აი ესეთი თავიანთი თქმა. ხო, ჩემი აზრით ძალიან უხდება სპორტსმენ ადამიანებს, ან ჯანსაღი ცხოვრებით, ვინც მეტად არის დაკავებული კლასიკური ტანსაცმელი, ძალიან უხდებათ, მithumetes მეწყვილეს ძალიან ლამაზი აქვს სპორტი. ხო, ეს უნდა მეთქვა, თქვენნაირად ვარსკვლავური და ლამაზი წყვილია. ხო, ჩვენ ხო, ჩვენთანაც ეთევანიც ესე იგი სპორტსმენია, ძალიან უხდება კლასიკური ტანსაცმელი სხვათა შორის.
Irlandiastan soplio tasze vetamashe da am tamashamde nu ziritad gunchi ar miceveda khome tamashi zalyan ishvetat umazloden shans da konkret es tamashi iqo chemtvis gardamtekhi ri shemdegas albat 95% rats me nakeron nakrebshi mitamashe qvela uqve ziritad chemadgelobashi vitamashe es iqo chemi piradi da tvli ro kartuli ragbistvis qvelas didi gardamtekhi momenti iqo 2000 15 წლის მსოფლიო თასზე ტონგასთან გამარჯვება, იმიტომ რომ წარმატება არ შეიძლება იყოს ერთი ადამიანთლიანი გუნდისთვის წარმატება და ქვეყნისთვის ეს იყო ტონგასთან თამაში, რაც მანამდე ესეთ შედეგი არ დაუდია ქართულ რაგბს, ხო, ორი ამის შემდეგ კიდე ნამიბიას მოგეთ, ორი თამაში მოეგო ჯგუფურ ეტაპზე და შემდეგ მსოფლიოზე ავტომატურად უკვე მოხვდით, ეს იყო ჩვენთვის ყველაზე დიდი წარმატება და ყველაზე დიდი ემოცია, რაც შეიძლება და მიგვეღო მიზანი, რომელიც დასახული ქონდა მივახცეთ, ანუ რაღაც ერთ თამაშში მსოფლიო ჩემპიონები გავხდით, ანუ ჩვენთვის ეს ხო, ნუ თავისთავად. მოდი ჩვენს რაგბის კომაგებს უთხრათ, რომ 10 ივლისს ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია, ასევე საქართველო იტალია, იხედავთ უკვე რაგბში. საქართველოსკენ ვარ, მე ყოველთვის მე ძალიან პატრიოტი ვარ ბათუმში და აუცილებლად მოვიწვიოთ მაყურებელი, გავამხნევოთ ჩვენი რაგბისტები. მანამდე კი სარეკლამო ჭრიზროა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ გავიცნობთ რომანტიკულ კაჭის, გავიგებთ საუკეთესო რჩევა, რომელიც მიუღია, თუმცა ეკასაც შეიძლება მე 14 კითხვა დავამატო, შეიძლება აზარტული თუ ხართ? აზარტული ვარ სპორტთან მიმართებაში, აზარტულ თამაშებს არ ვთამაშობ არც. ხო, სპორტის მიღმა ნაკლებად არის ეს თქვენი ხასიათის ნაწილი. არ გადამედება, იმიტომ რომ თუმცა თამაში და ლოტოს რაც შეეხება, აქ მე მგონი არ არის ისეთი მავნებელი, ასე ვთქვათ, ეს აზარტი, როდესაც ლოტოს თამაშობენ ადამიანები და ასეთი ძალიან ბევრია, ვიცი და ელოდებიან. დაბრუნდები ზაპირეთში, ვიწყებთ, ვაგრძელებთ 13 კითხვას, ძალიან საინტერესო კითხვებზე გვაქვს საინტერესო პასუხები, თუმცა გრძელდება ჩვენი კითხვები და შემდეგი კითხვა არის ასეთი: საუკეთესო რჩევა, რომელიც მიგიღია. ძალიან მაინტერესებს ხოლმე განსაკუთრებით წარმატებული ადამიანების პასუხი აი ამ კითხვაზე. ხო, ნუ ალბათ ცხოვრებაში ბევრი რჩევა მიმიღია, ესეთი რომელიც მნიშვნელოვანი არის ცხოვრებისთვის, რომ გამოგადგეს რაღაც ეტაპები გადავახო.
მაგრამ ნუ ერთი რჩევა, რომელიც ძალიან ბევრჯერ მემიღია ერთ-ერთი ადამიანისგან, ეს იყო ბებიაჩემი, მე და ბებიაჩემს ესე იგი ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა და დრო რო გადიოდა ძალიან ხშირად წყლებში ცხოვრობდა და ავდიოდი და იქ ყველაზე კარგად უგზნობდი თავს, იმიტომ რომ შვილიშვილი მე ხა იციან ყველამ, რომ მე საყვარელი შვილიშვილი ვიყავი და მანე ბიურებდა ასე რომ ვთქვათ. და იქ ყოველთვის მიყვარდა დასვენება და მო ბებო დაღლილი ხარ სულ, მე ხო დაღლილი ვარ. ეუბნებოდა რომ რას იზავ ბებო, შრომ თუ რაღაც მიღწევა გინდა, ბევრი უნდა იშრომო და რაც არ უნდა დაღლილი ყოფილიყავ, სულ მიმეორებდა რომ შრომით უნდა მიაღწიო მაინც რაღაც, შრომით უნდა მიაღწიო და ეს ოღონდ დიდობაში ვიძახე რა ცოტა ხნის წინაც, მეუბნებოდა რომ არა უშავს, უნდა იშრომო რომ რაღაცას მიაღწიო და ყოჩა ხრო შრომო ასე. მოკლედ ჩემს ყველაზე დიდი რჩევა იყო ეს და ძალიან მრავალჯერადი ნათქვამი ასე რომ ვთქვათ, რომ შრომა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენი ცხოვრებაში ბიზნეს მისაღწევად. და გაამართლება ბებიას რჩევა ფაქტია. ხო, ნუ, იმიტომ რომ ჩემი თვალითაც მქონდა ნანახი ბებიაჩემი, როგორც თვითონ ანუ თავის თავიდან გამომდინარე საუბრობდა, ძალიან ბევრ ადგილას მუშაობდა, ბევრ ვთქვათ, ასე რომ ვთქვათ, ნოლიდან თავის მეუღლესთან დაარფერა ქონდა, მე რაღაცეებს მიაღწიეს, 9 სამსახურში მუშაობდა, შვილებს რაღაცეები შეეძლო. მოკლედ შრომელი ადამიანი იყო და ეს როგორც პრაქტიკაში ხედავდი, ისე თეორიულადაც გამომცემდა და ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა. მნიშვნელოვანი რჩევა. კაჭი, რაგბისტი რომ არ ყოფილიყავი, ვინ იქნებოდი? რაგბისტი რომ არ ყოფილიყავი, აი ცოტა რთული პასუხია, იმიტომ რომ ძალიან ატარაობიდან უკვე სპორტში ჩართული ვიყავი, რაღაც ჩოგურს თამაშობდი, ცოტა ფეხბურთზეც ვიარე, აიქ ძიუდოზეც, მე რაგზე მოვხვდი და რთული განსაზღვრა შეიძლება რაღაც სხვა სპორტსმენი ყოფილიყავი თუ რა მორაგვე არა თქვა ფეხბურთელი ან ჩოგურთელი, მაგრამ თუ სპორტში ფიქრობ, მაგრამ თუ სპორტსმენი არ ვიქნებოდი, ფიქრობ რომ ყველაზე დიდ პატივს ვისაც ვცემ არიან ჩვენი ქვეყნის ჯარისკაცები, იმიტომ რომ ეს ადამიანი თავის სიცოცხლით ფასად იცავენ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სიმშვიდეს, ჩვენ ოჯახებს და ადამიანი როცა თავის სიცოცხლის ფასად რაღაცას აკეთებს, რომელიც შენს გეხება, ხო, ეს ადამიანები ჩვენს ყველაზე პატივცემულები არიან და შეიძლება ჯარისკაცი ყოფილიყავი, თუ სპორტში არ ვიქნებოდი. დღევანდელი განმასახია, მე ძალიან მომწონს. თუ სპორტსმენი არ იქნებოდა, იქნებოდა ჯარისკაცი, კაჭი, რადგან ეს მისთვის ყველაზე დასაფასები და ესეთი პატივსაცემი პროფესია და ნამდვილად ასე არის რა, ღმერთ მაქნას რომ სულ მშვიდობა იყოს და ჩვენს ჯარისკაცებს არ მოუწიოთ თქვა საკუთარი სიცოცხლის ფასად ჩვენი და ჩვენი ქვეყნის დაცვა, მაგრამ ყოველთვის არის რაღაც საფრთხემი თუმეტეს მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყნის 20% ტერიტორიების არის ოკუპირებული. გადავიდეთ კითხვაზე, შემდეგი კითხვა არის ასეთი. შენ ხარ ზოგადად ძალიან ისეთი პოზიტიური, აი ვხედავთ ხო ენერგიული რა ძლიერი და ჩანსაღი კი ვიცით, მაგრამ პოზიტიური დადებითი კაიმართ ამ ხრებში. მაგრამ არის ალბათ რაღაცები, რასაც შეუძლია ძალიან ისე ცუდად გამოგიყვანოს წყობიდან. აი რას გამოყავხარ წყობიდან? სხვადასხვა ისუიათად რო აი წყობიდან გამოსვლა, რასაც ხია რომ გამოსულიყავი წყობიდან. და მარა თუ გამოვიდა მტრისას. რთული ესე, მაგრამ ნუ ალბათ აი თუ გავიხსენებ, როდის მომხდარა ეს რაღაც, თუ წყობიდან გამოსვლა დავარქმევთ, იმიტომ რომ წყობიდან გამოსვლავისთვის როგორ არის? მე არ ვთვლი რომ ეს ბოლომდე წყობიდან ვიყავი გამოსული. იმ შემთხვევაში მივდივარ მაკეტკენ, როცა ახლობელ ადამიანს, ადამიანს ვინც შენთვის ძვირფასია, მეგობარია, რა მნიშვნელობა მოკლედ მნიშვნელობა აქვს შენთვის ძვირფასი ადამიანი. როცა რაღაცას უხსნი ერთხელ, ორჯერ, სამჯერ თავს გიქნევს, კი, იმასაც ესმის, რომ ანუ ესმის, რომ სწორად საუბრობთ რაღაცას, მაგრამ რაღაც პერიოდი რო გადის და აინც თავის, ანუ იმ არასწორე მიმართულებით რო გადადგავს ნაბიჯს. თავისას რო აწובה, მაინც თავისას აწובה, თუმცა რო იცა იცის ადამიანმა, რომ რაღაცაში არ არის მართალი და მაინც იმას აკეთებს. ეს ადამიანი შენ თვითონ ცახლობელი, მაშინ გამოდიორ, ან მაშინ უკვე იმ ურთიერთობაში გამოდიორ. ეს ბავშვები არიან ხოლმე, რომ უხსნის, მშობელი უხსნის, თავს უფლებს, მაგრამ ის მაინც თავისას დასრულებით არ აკეთებს. ანუ აი ბავშვებს სხვადასხვაის ვერ არ გამომყავარ წყობიდან, იმიტომ რომ ბავშვი მაინც ბავშვ რაღაცას აკეთებს და იქ დიდად არ ბრაზდები, ასე ვთქვათ. ბავშვმა რა უნდა დააშაოს ამის თან? აი ნახე, ბავშვი არ ბრაზდება ბავშვებზე. რას ნიშნავს შენთვის რომ იყო мама? ძალიან მაგარი ბიჭი ყავს, ნიკოლოზი, ხო? ნიკოლოზი 13 წლის. 13 წლის.
Ну, ძალიან მოკლე დრო თქვა, იმიტომ რომ ხა მამობა იმ ხელა რაღაცაა რო. აი მე რა პატარები ხარ თაქორივე. ამაზე რო ვისაუბროთ. ესეთი ახლა. ხო, ის სხვათაშორის პირველ ფოტოში ჩემი ძმა იყო. ჩემს ძმას ეჭია ჩემი შვილი. აა მართლა. შენი ძმა? ჩვენ ისე გავხვით როგორ ჩვენ და როგორ გავხართ თურმე? და ну არ ვიცი ყველაზე დიდი პასუხისგებლობა და ყველაზე დიდი ბედნიერება ალბათ ორ სიტყვაში რა ხსნა იმიტომ რომ ხა მამობაზე რო ვისაუბრო და ოჯახის ამბებზე ეს უკვე თქვენი გადაცემა არ გვეყოფა ნამდვილად თუმცა ყველაზე დიდი პასუხისგებლობა და ყველაზე დიდი ბედნიერება ну ავი ორ სიტყვაში ესე მოკლე დაახსნი ამ ყველაფერს კაჭი რომანტიკოსი ხარ თუ რეალისტი უფრო ორი ვენიცა არა. ხო, აი. არა. ხო, ეს იგონიათ. ხო, ვფიქრობ რომ ალბათ უფრო რომანტიკოსი ვარ, რა, მაგრამ მე ისეთ ის რომანტიკოსი ვარ, რომელიც ვფიქრობს, რომ სწორი მიმართულებით თუ ივლის, სწორი მიმართულებით თუ იშრომებ და ამ ბიზნესკენ განუწყვეტლივ ნაბიჯ-ნაბიჯ ივლი, ეს რომანტიკული, ასე ვთქვათ, ოცნებები და ასე შემდეგ შეიძლება რეალობა და აქციო და ჩემ ცხოვრებაში მომხდარა ასეთი რაღაც და ეს იყო შენი რომანტიკული ოცნება? რა დაინახავდი იქნებოდა? ხო, ну ხოდა ხო აქცია რეალობა და ესე იგი ჩემი რომანტიკული ოცნება. აი, ამიტომაც აღნიშნე. ანუ სწორი ნაბიჯები მუშაობს. ხო, ანუ ეს რომანტიკული რაღაც ოცნებები შეიძლება ხო ოცნება ხო არა ეს რაღაც წარმოუდგენელი უფრო ხშირად ადამიანები ოცნებობენ რომანტიკოსები ისეთ რაღაცაზე, რაც რეალურად მიღწევადია. თუ შენ ამიმართულებით ივლი და სწორედ ივლი და მე აი ეგ რომანტიკოსი ვარ, რა ის რაღაცა რომ ოცნება რომ აქვს, დარწმუნებული ვარ, იქ რეალურად მიღწევადია ეს ჩემი ოცნება. აჰა. რეალისტი რომანტიკოსი ყოფილა რა ფაქტობრივად და ისე ურთიერთობებში აი რომანტიზმი მოგწონს თქვათ სიურპრიზების გაკეთება სიურპრიზები ყვავილები მიყვარს ძალიან ყვავილების მიტანახში უკვე ვიცით ყველამ პირველი იასამანი პირველი რაც შემოდის სეზონური ყვავილი პირველი ყოველთვის ქეთის აქვს ხო სხვათაშორის თუ დრო გვაქვს პატარა ისტორიას მოყვევი მაგ ყვავილებს დაკავშირებით უნივერსიტეტის პერიოდი მე მგონი მეორე თუ პირველ კურსზე ვარ და იქ ვაკის პარკთან უცხოვნებში სწავლობდი და იქიდან გამოვდივარ და მაშინ ცოტა ისეთი პერიოდი იყო რაღაცა ყვავილებით ეს ხალხი ქუჩაში არ დადიოდა ძალიან და შენ და ერთ სახეს არ დავასახელებ ერთ ჩვენი მეგობარი უცოტ ვაკის პარკიდან ამოდის თავზე უკეთია ეს გვირგვინი ბიჭი ყვავილებით რაღაცა ხელში ყვავილები და ყვავილები მიყვარდა და ეს ანუ ხო ხდები და უცბად რომ დავინახე იმ ხელა პოზიტივი და ის ჩემში გარდატეხა მომხდა ბიჭო აი თურმე ყვავილები შენც რატო არ გიჭირა და რა მაგარია და რაღაცა ხო რა და აი ეს ჩამჩა რაღაც ფოტო და რა ანუ ფოტო მაქსერვაში რომ იმის მერე ყავილების ჩუქნა და ყავილების ტარება ქუჩაშიც და რაღაც სიურპრიზი გაკეთება საერთოდ. კაცებს უხდება სხვათაშორის ხელში ყავილების ტარება და მამაკაცებო მიბაძეთ კაჭის ჩვენ გვყარიან ქალებისაც არ უყვარს, მაგრამ ნუ ბევრს გვყვარს. კაჭი ცხოვრების ყველაზე დიდი შთაბეჭდილება, აი რა მოგნუს ხა ყველაზე ძლიერად ცხოვრებაში. ხო, ну ასეთი მომენტებიც ბევრი ყოფილა ცხოვრებაში, მაგრამ მე რომ დიდხანს გახსოვს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ესეთი შტაბეჭდილება იყო იაპონიაში ცუნამი რომ მოხდა 2011 წელი იყო, ხო, თუ სწორად მახსოვს. ეს უბედურება და ამის შემდგომ უკვე ის ელექტროსადგური, რომელიც ატომური ელექტროსადგური გამოვიდა წყობიდან ძალიან ცუდი სიტუაცია ქონდა და ამის მერე ამ ხალხმა როგორ მოახერხა მაღაზიებთან კილომეტრიანი რიგები რო იდგა ერთს არ აღვევდნენ იქ ასაკიანმა ხალხმა უთხრეს რომ გამოიყვანეს ახალგაზრდები და თვითონ შევიდნენ რადიაციულ ზონაში და ორბლის წყალზე მეც რო არ ყიდულობდნენ ხო და ანუ იმხელა ერთმანეთის სოლიდარობა იმხელა პატივისცემა გამოჩნდა უცბად ამ ადამიანებში იმხელა ზნეობრივი სიმაღლე რო ეს რაღაცა ჩამჩა რო ამხელა გასაჭირში ხო გასაჭირში ადამიანი შეიძლება პირიქით მოხდეს იცნობა სხვათაშორის ხო ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი შტაბეჭდილება ჩემს რა ადამიანს არ ადამიანების ჯგუფს ქვეყანას ეროვნ რა მნიშვნელობა აქვს რომ ამხელა ზნეობრივ სიმაღლეზე შეუძლია იმოქმედოს და რამალე დააბრუნოს ეს ყველაფერი უკან იაპონელები ძალიან მაგრებია ძალიან მალე ეს ძალიან დიდი პრობლემა ალბათ სხვა ქვეყანაში მომხდარიყო არ შეიძლება დღემდე ცუდად ყოფილიყვნენ აა შემდეგი კითხვა შეგვიძლია გამოვტოვოთ, იმიტომ რომ ფობია რა გაქვს თქო და არ მაქვს ფობიაო და არც გაგვიკვირდა რომ არ აქვს ფობია. არა, ფობია არ მაქვს ამ კონკრეტულ. ამიტომ გადავიდეთ ყველაზე ექსტრემალური რამ რაც ჩაგიდენია.
საერთოდ მიყვარს ექსტრემალური სპორტიც. სრიალებს სნოუბორდზე სპეციალისტები ხილამურზე მოტოციკლეტი, რაღაცი გადმოხტომები, ისე ყველასეთ რაღაცები მიზიდავს, მაგრამ ყველაზე მეტად რას დამამახსოვრდა, უკაცრავად 10 წლის ასაკში სენაკში ტარდებოდა ხოლმე შვიდკაცა ტურნირი, სარაგო ბავშვების ფესტივალი ასე რომ ვთქვათ და მაშინ 10 წლის ვიყავი და იქ ციხეგოჯი გეცოდინებათ. ტეხურაზე გადადის ეს ციხეგოჯის ხიდი, რომელიც არის 14 მეტრიანი. ახლა წყალში ხტომელების ყველაზე მაღალი საფეხურის არის 10 მეტრიანი და ხა იმას ზევიდან ერთი ნახევარი მაგდინო და ძალიან მაღალი იყო იმ მომენტისთვის ჩვენთვის და იქენ გადმოვხდი. ნუ შეიძლება ვთქვა რომ გადმოვარდი. იმდენად რაღაც 10 წლის ვიყავი და ნუ 14 მეტრიანი. ხელი კრეს? არა, არა, ნუ რაღაც 4 ადამიანი 4 მაგრამ თქვით რომ ვინმე თუ გადახტება ჩვენ ყველა ხტებით რაღაც მაშინ ის იყო. სიტყვის ამბები იყო და რამე და ერთი ჩემი ძმაკაცი რაღაც გადა არ გადახტა მაგრამ გიარო და აუ მერე მოგვიწიეს ჩვენ ეს გადაყევით თქვენს ზუსტად მახსოვს რომ გადავხდი ჰაერში ფიქრობდი რომ რამ გადმომახტინა მე ხოლო ეს პროცესი ძალიან დიდხანს გაგრძელდა ერთი 20 წუთი ვიდექი და ვერ ხტებოდი რა ნუ მოვახერხე მოვა და გადალახე ის შიში ფაქტობრივად ხო შიში და ნუ შეიძლება შიშიც არის ყოველ თან ფიქრობდი რატო უნდა გადავხდე მე ну а ესე დაამარცხა ისიც რაღაც მომენტში პატარა ფობიასავით გამო ეს ეს ჩამჩა რა ძალიან გამი რისი გადალახვა ძალიან გამიჭირდა ის ყველაზე მეტად ჩამჩა რა თავისთავად და გამოვიდა ყველაზე ექსტრემალური ძალიან საინტერესოა ბოლო ფოტო ტელეფონში შეგვიძლია ახლა ვნახოთ ბოლო ფოტო ტელეფონში და რა არის ამ ფოტოზე თვითონ ბატონი დავითი აგვიხსნის რაღაც ავარჯიშო ფრჩხილებში მოთავსებული ზმნები ჩავსვათ present simple ინგლისურში მეცადინეო ნუ ესე იგი უთხარი გასაიდა რომ მეთქი რა ახლა რა გვინდა მაგრამ რეალურად ეს იყო ბოლო ფოტო და ო ანუ სინამდვილეს ფიქრობ მეთქი შენ მაინც ხა სატელევიზიო კარგია კარგი თქო ესე იგი ხოლწლების მანძილზე საზღვარგარეთაც ვიცხოვე მოვიარეთ ყველაფერი ინგლისურად ასდროს არ მისწავლია მაგრამ ყველგან დამჭირდა და ეს სასაუბრო სპორტული მწვრთნელები მყავდა წლების მანძილზე უცხოელები აფრიკელები ზელანდიელები სხვა გუნჯიც რო თამაშობდი იქა ძალიან ბევრი გუნდელი და ეს გასართობი ინგლისური და სპორტული ინგლისური ზა მაგრამ ზმნების უღლება ხო და ბოლო პერიოდში მივხვდი რომ როცა დამჭირდა უკვე ოფიციალურ დონეზე ადამიანებთან საუბარი სხვა ტერმინოლოგიით, სხვა მიზნებით, ახ გრამატიკულად ცოტა დალაგებულად რომ უნდა ესაუბრო, იმიტომ რომ იმის მიმას ვალდებულება არ აქვს, მაინც და მაინც გაგიგოს შერასეუბნები და შეიძლება სხვანაირადაც გაგიგოს. ამიტომ გადავწყვიტე რომ დამეწყო ინგლისურზე სერიოზ და ერთ სამი თვე დავდივარ და მეცადინებ ინგლისურს რომ ცოტა ხანში ვისწავლო კარგად ეს ინგლისური და გამომადგეს მე და ძალიან კარგია რომ ნებისმიერ ასაკში ადამიანი თავის განვითარებაზე ზრუნავს, არ თაკილობს ახლა იმის გარდა რომ სახელოვანი სპორტსმენია, პარლამენტარია ეს ადამიანი და მაინც სწავლობს და ამას დაფარულად ღიად ამბობს ღია ეთერში, პირდაპირ ეთერში რომ აი ინგლისური კარგად თურმე არ მცოდნია და სწავლობო. მე მგონი ბევრ ამაში არ მხოლოდ სპორტში ბევრი უნდა მოგვაძონ მამაკაცებმა სწავლა, ყვავილები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, ფიქრობ საინტერესო რუბრიკა 13 კითხვა გამოგვივიდა. მე შენთან ერთად დავემშვიდობები მაყურებელს ზუსტად ერთი კვირით და შევეცდები რომ იქითოთ ხშაბაცაც ისეთი საინტერესო თემები. დიდი მადლობა. Good luck. მადლობა.